მადლობა ბატონო ნიკა, უფრო ადრე უნდა ყოფილიყო ჩვენი ჩართვა, ტექნიკურად ვერ მოხერხდა. მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მინდა გითხრათ ასეთი რამ. გავრცელდა ინფორმაცია, თუ დამიდასტურებთ, არ ვიცი, რომ როდესაც თქვენ მზადდებოდით ბუდაპეშტში მიხეილ სააკაშვილთან შესახვედრად, თქვენთან ერთად ნაციონალური მოძრაობის სხვა ლიდერები, გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ არჩევნებამდე 2-3 კვირით ადრე თითქოს იგი აპირებს ჩამოვიდეს საქართველოში, მარშრუტი იქნება სარფიდან, სადაც ორგანიზება დაევალა ლევან ვარშალომიძეს, აჭარის ყოფილ ლიდერს, და თითქოს დაევალა ასევე კობა ნაყოფიას, რომ შეიძინოს მის ჩამოსვლამდე სპეციალურად ბრონირებული მანქანა. მე მინდა პირველ რიგში აი ამ თემებზე მივიღო თქვენგან პასუხები. წყარო ძალიან საინტერესო და სარწმუნო იყო, ვინც ეს მოგვიყვა. მადლობა კიდევ ერთხელ ინგა მოწვევისთვის. ბუნებრივია, ხა თემა საქართველოს მიწის და ეს იყო საჯარო შეხვედრა. ჩვენ მქონდა აპარტიის დამფუძნებელთა და ლიდერთან შეხვედრა. ძალიან ბევრ საკითხებზე ვისაუბრეთ, მათ შორის ძირითადად უმძიმეს სოციალურ-ეკონომიკურ ვითარებაზე და პოლიტიკურ უმძიმეს ვითარებაზე შექმნილ ქვეყანაში. ნუ რა შეეხება ხა იმ კონკრეტულ ასე ვთქვათ ვერსიებს, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ჯერ ერთიც ხა მართლაში ჭირდება მიხეილ სააკაშვილის ბრონირებული მანქანა ოპოზიციური ასე ვთქვათ პლატფორმიდან, ესე ბრონირებული მანქანები მას დაელოდება იქ, სადაც არის სახელმწიფო ბალანზე. თუ კი ამის აუცილებლობა მერე გახდა თავად ჩათვალა როგორც ქვეყნის მართვა, თორე ოპოზიციონერ სააკაშვილს ნამდვილად არ ჭირდება ბრონირებული მანქანა. დიახაც გეტყვით და დაგიდასტურებთ, რომ მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური მომავალი აუცილებლად დაუკავშირდება საქართველოს, ისევე როგორც ჩემი უდიდესი სურვილი და მისი პირველი რიგში არათა მხოლოდ მიხეილ სააკაშვილი უნდა დაბრუნდეს საქართველოში, არამედ 10,000-ობით და 100,000-ობით საქართველოს მოქალაქე, რომელმაც უკანასკნელი წლების განმავლობაში, განსაკუთრებით უკანასკნელი 6 წლის განმავლობაში მასიურად დატოვა ქვეყანა. ეხლა თქვენ მეტყვით და ადრეც გითხრათ, რომ ადრეც არ ტოვებ და არა, ქალბატონო ინგა, ასე მასიურად ქვეყნიდან მოსახლეობა არასოდეს არ გასულა. დიახ, ქვეყანაში, სადაც გაღატაკებულია ქვეყნის მოსახლეობა, სადაც ორი თეთრი არა აქვთ რეალურად, რომ ერთმანეთს მიადონ და ყველა აგრარულ ბაზარში რომ შეხვიდეთ მთელი ქვეყნის მასშტაბით, გამყიდველს უფრო მეც ნახავთ, ვიდრე მყიდველს, იმიტომ რომ უბრალოდ ხალხში ფული აღარ არის და მთელი ეს ფული, რაც კი არსებობს, დიახაც მხოლოდ და მხოლოდ აკუმულირებული არის ვიწრო კვალმმართველობაში ბიძინა ივანიშვილის გარშემო. აი ეს ვითარება არის საქართველოში შექმნილი, რომელსაც ჰქვია ოლიგარქია და რომელსაც დიახაც ჰქვია საბანკო ოლიგარქია. ჩვენ ბანკებზე კი არ მივიტანეთ იერიში, ქალბატონო იგეს, ჩვენ მივიტანეთ იერიში უკვე 5 წლის განმავლობაში, ამაზე ვსაუბრობ. მივიტანეთ იერიში იმ უსამართლობაზე, რომელიც დაამკვიდრა ბიძინა ივანიშვილი. არა, არა, ნიკა, ნიკა, უკაცრავად გეტყვი, რატომ გაჩნდა ეს კითხვა? ეხლა, აი ეხლა საუბარი ბანკებზე და ის განცხადებები, რომელიც სააკაშვილისგან ჩვენ მოვისმინეთ, ცოტა უცნაური იყო. ხელისუფლებაში 9 წლის განმავლობაში ნამყოფი ძალა, როდესაც განცხადებას ეხლა აკეთებს, ბანკები როგორ ავიწროებენ? ძალიან კონკრეტული პასუხები მაქვს და მე ვფიქრობ ძალიან არგუმენტირებული. აი ხა გულახდილად გეტყვით ზუსტად. დიახაც, არასოდეს არავის არ უთხოს და მათ შორისაც მიხეილ სააკაშვილს, ხომ? რომ იმ არასრული 9 წლის განმავლობაში ქვეყანა, ასე ვთქვათ, აქცია ელდორადოდ, ხომ? მაგრამ უდიდესი გიგანტური ნაბიჯები გავითარებისკენ, რომ გადადგა და ქალაქები რო შენდებოდა და გაყინული გაუცემელი 14 ლარიდან 150 ლარამდე პენსია რო გაიზარდა და კრიმინოგენური ვითარება რომ მოწესრიგდა და სავატყოფოები აშენდა, ქალაქები ვახსენდა, დარგები განვითარდა და რომელი ერთი ჩამოგითვა ეს ყველაფერი ხო ხელისგულზე იყო. მაგრამ მიხეილ სააკაშვილს არაფერს არასდროს არ უთხოვს, რომ ყველა პრობლემა გადაიჭრა. მაგრამ ყველაფერი არის შედარებითი, ქალბატონო ინგა. დიახაც, ვითარდებოდა ეკონომიკა და ვითარდებოდა დიახაც ხელშესახებად თავდაბლობის გარშემო. სამუშაო ადგილები იქმნებოდა, მაგრამ ეს არ იყო ჯერ საკმარისი. მაგრამ დღეს რა ხდება? სამუშაო ადგილები მნიშვნელოვნად იკარგება. შემოსავალი ოჯახებს სულ უფრო და უფრო აკლდება.
მეორე პენსიონერს ქვეყანაში აქ საბანკო კრედიტი აღებული, დიახაც პენსიონერი ცხოვრობს კრედიტით აღებული, ასე თქვა, შემოსავლით და მას პენსია ყოველ მეორე პენსიონერს პენსია რეალურად 150 ლარი კი არ აქვს, ზოგს 90 ლარი აქვს, ზოგს 80 ლარი აქვს და ხალხი გაედინება ქვეყნიდან პირველად საქართველოს ისტორიაში, ალბათონო ინგა 2017 წლის პირველ 6 თვეში და სტატისტიკის ეროვნული სააგენტოს ვებგვერდზე და ეს ოფიციალური მონაცემები, საქართველოში დაიბადა უფრო ნაკლები ქართველი საქართველოს მოქალაქე ვიდრე გარდაიცვალა. მსგავსი რამ არასოდეს საყოფილო და რატომ არის ეს არის ჭირო დაკავშირებული ეკონომიკური მდგომარეობასთან. ამიტომ ჩვენ ვიცით როდესაც არა თავად დამასრულებიო თუნდა უნდა დამასრულებიო უნდა დამასრულებიო დამაკეთებინე თუ შე კი ბატონო ხო გვაქვს ჯერ კიდევ დრო ხა ჩავა ბევრი დრო გვაქვს ბატონო იგი ბევრი დრო გვაქვს ნაციონალური მოძრაობა 2012 წლის ბოლოსთვის და ზუსტად ვიცი იმიტომ რომ მე იუსტიციის სამინისტროში ვუშავდი 110000 110000 იყავს უსამ მოვალეთა რეესტრში რეგისტრირებული სუბიექტი იყო. ეს ნიშნავდა რომ 110000 როგორც ფიზიკურ, ასევე იურიდიულ პირს, ასე ვთქვათ, ედო ყადაღა, მოდი პირდაპირ გასაგებიანი ვთქვათ. დღეს რა ვითარება არის? 256000 110000 იყო დღეს 256000 საქართველოს მოქალაქეს აქვს ასე ვთქვათ საბანკო ვალდებულება ან კერძო სასაზღვრთიერთობებში შესული შესული ურთიერთობები და გამომდინარე ვალი წარმოშობი. სამი დღის წინ 254000 სუბიექტი იყო მოვალეთა რეესტრში და ეხა ზუსტად 10 წუთის წინ სანამ ჩავარდეთ უბრალოდ გადავამოწმე მოვალეთა რეესტრი არის ესეთი ვებგვერდი და უკვე არის 256000 2000 იმათა არანორმალურად საშინელი ვითარება არის. ზოგიერთ ხალხი უბრალოდ ხალხი შიმშილოს. ყოველი მეხუთე. ყოველი მეხუთე, ყოველი მეხუთე, ყოველი მეხუთე, ყოველი მეხუთე არის შიმშილი, ბავში შიმშილოს. დიახაც. ყოველი მეხუთე საქართველოს მოქალაქე ვალი იკვებება და დიახაც მხოლოდ და მხოლოდ. არა, მხოლოდ და მხოლოდ. მხოლოდ და მხოლოდ. გარანტიას. არა, გეუბნები, იმიტომ გვაძლევს და დიახაც. უკან მობრუნების შანსი გაქვთ. ამას გეკითხებით. არ მანქანა მობრუნება არც უკან მობრუნება, უკან მობრუნება არასწორი ფორმულირება, ჩვენ გამარჯობა გვინდა, ჩვენ უნდა მოვიგოთ იმისათვის, რომ ხალხო გაიმარჯოს, ეს ერთი. და რატომ გონია თქო ეს ღარიბი ხალხი? ძალიან. აი ერთი ღარიბი ხალხი რა შეიძლება თუ არის ამ ხალხმა? მე სხვა სხვა კი არა. მე ნორმალური დემოკრატიული პრობლემა. დიახ, ესე არჩევნებიდან არჩევნებამდე ან პირველი ვიქნებოდი ნახევარი ნაციონალური მოძრაობის წევრები, მათ შორის მიხეილ ზაკაშვილი, ალბათ ბევრ რაღაცას მიესალმებოდა, ოდნავმაისო დაინახა ივანიშვილის მართველობის პერიოდში უკანასკნელ 6 წელს დასაწყისშივე, რომ ქვეყანა წინ წაიწია. მაგრამ წარმოუდგენელი უკუსო არის ერთის ფერო დამისახელეთ, რა ხო? მთელი საქართველო ინგა და ძალიან ხო დამასრულებიოთ, იმიტომ რომ არათან და პირობებში ეს უკეთესია. კი, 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 გისმენთ. მთელი ქვეყანა შიმშილობს, ხალხი გარბის, საბაკო ვალდებულებები აღჭობს. ეს 256000 საბოლოო რეჟში რეგისტრირებული რას ნიშნავს, ვიცით? ეს არის მხოლოდ უკვე სასამართლო გადაწყვეტილებით რაც მივიდა იუსტიციის სამინისტროს აღსრულებელი ბიუროში. თორ ის 100000-ობით დანარჩენი საქმეები, რომელიც ჯერ კიდევ ბანკებში პრობლემური გაყოფილების ასე ვთქვათ ეტაპზე, ეს არ იწება და არ იწება უზრუნველყოფილი სესხი წარმოშობილი ვალები, სადაც მაგალითად იპოთეკით მოსახლეობის დატვირთული საკუთარი ქონება და გიროვნები, თორ გაცილებით მეტია ვიდრე 256000. აი ამ არ არის უკეთესი ხვალინდელი დღის იმედი. ეკონომიკური ასე თქვა ეკონომიკურად აქტიური მოსახლეობა დღითიდღე მცირდება და აი ამ ყველაფრის ასე თქვა შემხედვარი ხელისუფლება საპარლამენტო რესპუბლიკის ფარგლებში საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერები უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში ერთმანეს ეჩხუბებიან, ერთმანეს ლანძღავენ, ერთმანეს ფიზიკურად უსწორდებიან, ნაცვლად იმისა რომ მთელი ეს დღეები დაკავებული იყვნენ კრიზისიდან გამოსავლის მოსაძებნად. იმისათვის რომ შეიქეთო ნეხა პარლამენტში და იბარებდნენ სხვადასხვა ეკონომიკური ბლოკის მინისტრებს და ეუბნებოდნენ რომ რატომ არისდება ქვეყანაში პენსია? დია ქაბატონო ინგა, ქვეყანაში წელსვე რომ გაიზარდოს პენსია 80 ლარით, საჭირო არის 720 მილიონი ლარი, იცი თქვენ ეს? მაგრამ ამას არაკეთებენ, მაგრამ სანაცვლოდ ადმინისტრაციული ხარჯები უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში ქართულმა უცნებამ 620 მილიონი ლარით გაზარდა. დიახ, ბანკანებში, საწვავში, ხელფასებში, დანამატებში, პრემიებში და ხე
ხელფასებს ხო იმატებენ წარმატებით ამ ქვეყანაში. ბორჯომში რა მოხდა, სიღნაღში თელ ქვეყანაში 500, 600, 700 ლარით იმატებენ ხელფასებს. და ერთ დათო საგანელიძეს არის მარტო ხელფასი თვეში 28000 ლარი. ნუ დაუწყვით ხელფასებს, არც თქვენ იმ როგორ გეკადრება სახელმწიფო. არა, არავის ეს შემთხვევაში დიახაც. შემეკა გვესმის, აკ არ არის, ხაბატონო ინგა. აკ არ დგას საკითხი ასე. ვინ რომელი პარტიის წარმომადგენელი? კაკი, ნიკა, რაღაც ხვა დამასმევი ნუ შეიძლება. ანხარ ისტორიის ხონხარეს, ანხარ ისტორიის არასტომ ხარეს. დიახაც. წლების 20 წლიდან 25 წლის დიახ. ერთ კითხვას დაგისვამ, თუ შეიძლება მე მესმის თქვენ რასაც საუბრობთ, მაგრამ შეკითხვა რომელიც სულ თავიდან დაგისვით, ისევ იმ შეკითხვისკენ მინდა მიუბრუნდეთ.